ვეღარ იმოძრავებთ დანით. ცივი არაღზე სანქციები მკაცრდება. ფიქრობთ, რომ ერთის მხრივ პოლიციის მხრიდან პრევენციული ღონისძიების განხორციელება, მეორე მხრივ მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები ხელს შეუწყობს ამ დანაშაულის კლებას და მძიმე დანაშაულების პრევენციას. რა შემთხვევაში შეიძლება მოყვეს დანის ტარებას 15-დღიანი პატიმრობა. 365 ლარი 70 წელს გადაცილებულებისთვის. მეორე წელია საქართველოში ორნიშნა ეკონომიკური დისმაჩვენებლები ფიქსირდება, რამაც საშუალება მოგვცა მნიშვნელოვნად გაზრდილიყო პენსიები. 438 იმავე ასაკში მაღალმთიან დასახლებებში. ჩვენ გვაქვს პენსია 65 ლარიანის და რამდენ მოქალაქეს ეზრდება პენსია 2023 წლის 1 იანვრიდან. ელეს გაცილება 2 კილომეტრიანი რიგი და 230,000 ადამიანი ვინც კუბოსთან ჩავლა მოახერხა. ელე ფეხბურთში დაუჯერებელ განუმეორებელ მემკვიდრეობას ტოვებს მას ღმერთის საჩუქარი ჰქონდა. სად დაკრძალეს ფეხბურთის მეფე? ეთერშია კურიერი 9:00-ზე ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Când ocupăm curierul 9:00 დღეს 3 ianuarie, გიყვებით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. Ამ წუთებში თბილისი გალერეაში რუსთაველის გამზირზე ევაკუაციაა გამოცხადებული. Ამის მიზეზი ხანძარია, წინასწარი ინფორმაციით ცეცხლი ერთ-ერთ სავაჭრო ობიექტში გაჩნდა, თუმცა როგორც ჩვენი კორესპონდენტი იტყობინება, ამ წუთებში ხანძარი უკვე ლოკალიზებულია. Ამის მიუხედავად სავაჭრო ცენტრმა მუშაობა შეწყვიტა. Ცეცხლის გაჩენის მომენტში თბილისი გალერეაში საკმაოდ ბევრი ადამიანი იმყოფებოდა. Ხანძარი სხვადასხვა ობიექტებზე არ გავრცელებულა. Și localizarea usăpcăbii s-a absorbat moașerca. Tbilisi galeria sfârșit pildă pe netersi Tamar Tatarashvili magucă bădgili dăm ramga moițuia Khanzari Arian tuara dașa obule bida ram dgomare oba axla savajro centrii. Შემთხვევის შედეგად საბედნიეროდ არავინ დაშავებულად დროულად მოხერხდა ყველა იმ მოქალაქის, ყველა იმ პირის ევაკუაცია, რომელიც ამ მომენტში და იმ პროცესში იმყოფებოდა სავაჭრო ცენტრში. წინასწარი ინფორმაციით კი ევაკუაციის მიზეზი გახდა ხანძარი, რომელიც გაჩნდა თბილისი გალერეაში მდებარე ერთ-ერთ სავაჭრო ობიექტზე. საუბარი არის მესამე სართულზე მდებარე ბავშვთა სათამაშოების მაღაზიაზე. ჩვენ ვესაუბრეთ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელს, რომელმაც გვითხრა, რომ მიზეზი ხანძრისა იყო სწორედ ელექტროგაყვანილობა, ელექტროსადენების, სწორედ ამიტომ იყო საკმაოდ დიდი დაკვამლიანება სავაჭრო ცენტრში და სწორედ ამიტომ ჩაირთო სახანძრო და ევაკუაციის სიგნალი. სწორედ ამიტომ მოხერხდა მოქალაქეთა დროული ევაკუაციაც. მათივე ინფორმაციით არ გავრცელებულა ხანძარი არც სხვა სავაჭრო ობიექტებზე, ვინაიდან უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმა ყველა კერის ლოკალიზება დროულად მოახერხეს. განგაში იყო ხანძარიაო და ყველა გამორბოდა რა. Ეს გამომიქეცი, რა თქმა უნდა. Ძალიან ისეთი არ ყოფილა დაკონ, მაგრამ მაინც ხალხი უფრო წვიროდა და ერთთანბავში იყო წვიოდ ერთმანეთს ასკდებოდნენ ზე. ერთ-ერთი მაღაზია დაიწვა. Რომელ სართულზე იყო ეს ხანძარი? მესამე სართულზე. Ara, merge, tu ești de sus, David. Halkhiro da vina, halkhiro gadio da, mere gavadi, mere sori, arba pirebi tau idem toro, zambo vjuri o plot su ganga, și da, magit, o mec agar gav suluar. Hoda, ro da vina, halkhiro gol panika, și o magit, o mec ciamo vedi garet. Erte tobiect, și mohta, sadene psca uita cecli, viskamoc mohta, da, komlia ne bada, ce ai to automaturi, evacuația, și rena va srula da cecli, a metabzek, o la mumhma rebeli, usap tot gamo vida garet, gamo din arechitero, mam tuta, și nu baš iar სირედი კვამლი უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე მომხმარებელს არ უშვებ ჩვენობაში. Თუ სრულად არ იქნა გაწმენდილი შენობა კვამლისგან, დღეს მომხმარებლებს არ დაუშვებთ სავაჭრო ცენტრში და გალერეა თბილისი ამ ეტაპზე დღეს დაასრულებს სამუშაო საათებს. Ძალიან მალე მოხდა ცეცხლის კერის ლოკალიზება და ამ ეტაპზე სიტუაცია ექვემდებარება სრულად კონტროლს. მოქალაქეთა ნაწილი კვლავ რჩება ახლა თბილისი გალერის მიმდებარე ტერიტორიაზე. ელოდებიან ისინი უკვე, რომ გაიხსნა სავაჭრო ცენტრი, თუმცა როგორც ცნობილი არის, ამ წუთებშიც მიმდინარეობს სპეციალური სამუშაოები. ჩართული არის სპეციალური სისტემა, რათა დროულად მოხდეს დაკვამლიანებული კერების გაწმენდა და წინასწარი ინფორმაციით ეს პროცესი მთელი ღამის განმავლობაში გაგრძელდება. უკვე ხვალდილიდან კი სავაჭრო ცენტრი ჩოულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. Მადლობა, ეს იყო თამარ თათარაშვილი გალერეაში მომხდარი ხანძრის დეტალებით. Ახალი წელი ტრაგედიით დაიწყო სვანეთში, სოფელ ეცერში. Გვარებს შორის დაპირისპირება შერიგებამ ვერ უშველა. მოკლულები არიან 28 წლის გიორგი პაკელიანი და 30 წლის გურამ აფრასიძე. ორივე ბედობის ღამეს ერთ სუფრაზე იყვნენ. შვილების უკვლელობა მშობლების თვალწინ მოხდა. Უფრო მეტიც, მოკლული გურამ აფრასიძის 71 წლის მამა თავადაც სხვისი შვილის მკვლელობისთვის არის დაკავებული. დედა კი ახალგაზრდების გაშველების დროს დაიჭრა.
განახლებულ კონფლიქტში ფიგურირებს კიდევ ერთი გვარი ცინდელიანი. სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლის ბრალი 30 წლის გურამ აფრასიძის მკვლელობისთვის აქვს წაყენებული. შხუბის უფრასთან დაიწყო და გარეთ ორმხრივის როლით გაგრძელდა. გავრცელებული ინფორმაციით გვარებს შორის დაპირისპირების გამო პაკელიანების ოჯახი წლების განმავლობაში კახეთში იყო გახიზნული. რამდენიმე წლის წინ კი უკან სვანეთში დაბრუნდა. თავს დამნაშავეთ, ცნო. Ორი მოკლული და ორი ბრალდებული. Ამ შედეგით დასრულდა სოფელ ეცერში სისხლიანი გარჩევა. დაკავებულები ბრალს უარყოფენ და მომხდარზე საუბარს დუმილს არჩევენ. 28 წლის გიორგი პაკელიანის მკვლელობისთვის ბრალი მის თანასოფლელს 71 წლის როლანდ აფრასიძეს წაუყენეს. არსებული ინფორმაციით შეიარაღებული დაპირისპირება სწორედ აფრასიძის სახლში დაიწყო. პაკელიანის გარდა ცეცხლნასროლი ჭრილობებით გარდაიცვალა ბრალდებული შვილი 30 წლის გურამ აფრასიძეც. Ბრალდებული არ აღიარებს ის მიერ წარდგენილ ბრალდებას. Მის ოჯახზე, მის შვილზე, მეუღლეზე მოხდა თავდასხმა. მაგას დანაშაული როგორც ბრალდებული განმარტავს, არანაირი დანაშაული ქმედება არ ჩაუდენია. მის მიერ არ მომხდარა ცესასრული არაკიდან გასრულდა არავის ცოცხლის მოსპობას, განზრახვის ცოცხლის მოსპობას ან ჯანმრთელობის დაზიანებას ადგილი არ ქონია. დანაშაულს არ აღიარებს კიდევ ერთი დაკავებული მესაზღვრე პოლიციელი გიორგი ცინდელიანი, რომელიც აფრასიძეების სახლში კონფლიქტის დროს იმყოფებოდა. ის მოკლული პაკელიანის მეგობარი და თანამშრომელი იყო. ცინდელიანს 30 წლის გურამ აფრასიძის მკვლელობას ედავებიან. ის არ აღიარებს დანაშაულს. Მისი ფუნქცია არ იყო ხოლმე გაშველება, მას იარაღთან შეხება არ ჰქონია. დაკავების საფუძველი, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, არის ერთ-ერთი მოწმის ჩვენება. აფრასიძეების ოჯახიდან, რომელიც იძახის, რომ ცინდელიანიც მონაწილეობას იღებდა ამ კონფლიქტში და მასაც ჰქონდა იარაღი. შეიარაღებული დაპირისპირება სოფელ ეცერში ბედობის ღამეს მოხდა. ნასვა მამაკაცებს შორის სიტყვიერი კონფლიქტი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა, რასაც ორმხრივის როლა მოჰყვა. პაკელიანი მიყენებული ჭრილობებით ადგილზე გარდაიცვალა. გურამ აფრასიძე კი კლინიკაში მიყვანამდე დაიღუპა. შემთხვევის დროს დაშავდა რამდენიმე პირი, მათ შორის მოკლული გურამ აფრასიძის დედა, რომელიც ამ დრომდე ქუთაისის კლინიკაშია მოთავსებული. Пациенте გადმოყვანილი იქნა კატასტროფის სამსახურის მიერ მესტიდან ჩვენთან ჩატარებული გამოკვლევებით დაუდგინდა პარაქნოიდალური ჰემატომა. ეს მდგომარეობა მძიმეა, თუმცა სტაბილური და უძლებდა მკურნალობა ნეირორეანიმაციის დეპარტამენტში. მოტივზე რა უძღოდა მას წინ გითხარით რომ როლანდ აფრასიძის შვილი ცემეს გიორგი ცინდელია. ეს არ ამაზე ინფორმაცია არ გამაჩნია. ბრალდებულების ადვოკატები მომხდარის მოტივზე საუბარს ერიდებიან. გავრცელებული ვერსიით კი სისხლიანი გარჩევა გვარებს შორის წლების წინ არსებულ კონფლიქტს უკავშირდება. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება, საპროცესო და საგამოწვევ მოქმედებები. იმის გამო, რომ მკვლელობის ბრალდებით ერთ-ერთი დაკავებული გიორგი ცინდელიანი სასაზღვრო პოლიციის თანამშრომელია, მის საქმეს სპეციალური საგამოძიებო სამსახური იძიებს. 71 წლის როლანდ აფრასიძის ნაწილში კი ძიებას შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა განაგრძობს. დაკავებულებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 10-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. კანონი მკაცრდება ცივი იარაღის დაარებისთვის ჯარიმა 200 ლარის ნაცვლად 500 ლარი ხდება. განმეორებით ის სამართალდამღოების შემთხვევაში სასჯელი ან 1000 ლარი იქნება ან ერთ წლამდე პატიმრობა. ქუჩა, ეზო, სტადიონი, სკვერი, საგანმანათლებლო დაწესებულება, აეროპორტი, რესტორანი, ტრანსპორტი. ჩამონათვალი საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები, სადაც დანის დაარება 500 ლარი დაგიჯდებათ, საკმაოდ ვრცელია. Sancția არეკისრებათ მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც ცივი არაღს ატარებენ პირადი ჰიგიენის, საკვების მომზადების ან მიღების მიზნით ნადირობის ან თევზაობის დროს. ან როდესაც პირს აცვია ეროვნული ტანსაცმელი ხანჯლით ან ხვლით, რომელიც ამ სამოსის განუყოფელი ნაწილია. როგორ მოხდება ცივი არაღის ატარების მიზნობრიობის დადგენა, ეს ცალკე საკითხია. დამატებითი განმარტებები დღეს არ გაკეთებულა. დანის ატარება საქართველოში ისედაც აკრძალული იყო, თუმცა დღეიდან ის მეტ რეგულაციას შეექცევა. 2023 წელი საქართველოს საკანონმდებლო ცვლილებებით დაიწყო. ძალაში უკვე შევიდა კანონი, რომლის მიხედვითაც უსაფრთხოების ზომები მკაცრდება. ინიციატივა შინაგან საქმეთა სამინისტროს ეკუთვნის და ცვლილებების მიხედვით საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ცივი იარაღის ტარების შემთხვევაში პირი 200 ლარის ნაცვლად, ამჯერად 500 ლარით დაჯარიმდება. გამეორების შემთხვევაში კი მას სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დაეკისრება. შინაგან საქმეთა სამინისტროში ცვლილებების მიზეზად დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას ასახელებენ. ბევრი ახალგაზრდა
და სამწუხაროდ შეეწირა იმ სიტყვათ გაუაზრებელ საქციელს, რასაც აქვს ადგილი. ამიტომ ჩვენ გარდა იმისა, რომ კანონს ვამკაცებთ, ასევე პრევენციულ ღონისძიებებს ახორციელებს პოლიცია. ეს არის ეგრეთ წოდებული ქუჩაში, როცა გადაადგილებიან პოლიციელები და ხდება იდენტიფიცირება პირის ქუჩაში, ზედაპირული შემოწმება მისათვის, რომ დადგინდეს ხომ არ აქვს დანა. საბოლოო ჯამში ფიქრობთ, რომ ერთის მხრივ პოლიციის მხრიდან პრევენციული ღონისძიების განხორციელება, მეორე მხრივ მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები, რასაც პარლამენტმა ხარი დაუჭირა, საბოლოო ჯამში ხელ შეუწყობს ამ დანაშაულის კლებას და მძიმე დანაშაულების პრევენციას. ახალ საკანონმდებლო ნორმაში გაჩნდა ფრაზა: ცივი იარაღის დაუყოვნებლივი გამოყენება, რაც პატრულს აძლევს საშუალებას პირი იმ შემთხვევაშიც დააჯარიმოს, თუ ჩათვლის, რომ მას იარაღთან წვდომა მარტივად შეუძლია. სწორედ ეს ნორმა აღმოჩნდა გაუგებარი საპარლამენტო ოპოზიციისთვის, სადაც ფიქრობენ, რომ დანაშაულის წინააღმდეგ სახელმწიფომ არა გაზრდილი ჯარიმებით, არამედ სისტემური ცვლილებებით უნდა იბრძოლოს. ჩანაწერი ერთის მხრივ დაუყოვნებლივი გამოყენება არის ბუნდოვანი და გაზდის სტატისტიკას გასაჩივრების, და მეორე მხრივ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა მეორე ჯერზე ერთი რომ უნდა იცოდეს მოქალაქემ, რომ თავი აარიდოს პატიმრობას, და მეორე მხრივ ფიქრობ, რომ ზედმეტად გამკაცრება არის, თუ მას არ აქვს კრიმინალური წარსული და წარსულში ესეთი გამოყენების ფაქტები. მოტივაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსი, რომელიც არის ხოლმე ინიციატორი, არის ის, რომ კრიმინალის ხელში არ მოხდეს ბევრი იარაღი, არ მოხდეს ეგრეთ წოდებული არარეგისტრირებული და არალეგალური იარაღი, მაგრამ სინამდვილეში ხდება ისე, რომ კრიმინალს არაფერი არ ეზღუდება, იმიტომ რომ ნებისმიერ იარაღზე წვდომა და პატიოსანი ხალხი იჩაგრებიან. კონკრეტული საურავები, რომელიც იზრდება, მე არ მგონია, რომ მიმართული იყოს კრიმინალის მარცხთან. ეს უფრო გავს იმას, როგორ გაძარცონ ქართველი ხალხი სხვადასხვა მიმართულებით. თუმცა ის, რომ ცივი იარაღი უკანონოდ ვინმე არ უნდა ატაროს, ამაში მე მგონი 2-ზე არსებობს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ცვლილებების განხორციელების აუცილებლობა ცივი იარაღით ჩადენილი დანაშაულის სტატისტიკამ განაპირობა. სახელისუფლებო გუნდი მედი აქვს, რომ ინიციატივას დადებითი შედეგი ექნება. ხალხარავალ ადგილებში მაგალითად ცივი იარაღის ტარება, ეს არის ამდრომდეც იყო სამართალდარღვევა, ეს აბსოლუტურად ნორმალურია. მაგალითად ისეთ ადგილებში, სადაც შეიძლება ამ იარაღის ტარებამ შეიძლება განაპირობოს გარკვეული მომენტებული რისკები, მათ შორის, როდესაც მაგალითად ახალგაზრდა ხალხი შეიძლება ატარებდეს ამ იარაღს. არის გარკვეული სირთულეები, რაც გამოიხატება სტატისტიკის მატებაში და შესაბამისად ამ სტატისტიკაზე რეაგირების მიზნით პოლიციამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ მათ დასასახელოდ უნდა ითქვას, რომ სწრაფადვე მოახდინა ამაზე რელევანტური რეაგირება. შინაგან საქმეთა სამინისტროს, როგორც პირველ უწყებას, რომელიც პრევენციულად პასუხისგებელია იმაზე, რომ დანაშაული ქვეყანაში არ მოხდეს, რა თქმა უნდა, ევალება კიდეც შეიმუშავოს ისეთი მიდგომები, რომელიც მოახდენ საზოგადოებაში ამ კუთხით, ანუ ცივი იარაღით დანაშაულის ჩადენის აღკვეთას. ცვლილებები ძალაში 1 იანვარს შევიდა. ჯარიმის გაზრდისა და სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაკისრების გარდა, ახალი საკანონმდებლო ნორმა ცივი იარაღის აღმოჩენის შემთხვევაში მის კონფისკაციასაც ითვალისწინებს. 800,000-მდე პენსიონერის ანგარიშზე იანვრის თვეში უკვე მომატებული თანხა დაერიცხება. 70 წლისა და მეტი ასაკის პირთა პენსია 65 ლარით გაიზარდა. 70 წლამდე მოქალაქეებისთვის კი 35 ლარით. ყველაზე მეტს მიიღებენ მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები 70 წელს გადაცილებული ადამიანები. მათთვის პენსია 438 ლარი ხდება. საერთო ჯამში მიმდინარე წელს მხოლოდ პენსიონერებზე 4 მილიარდი ლარი იქნება გამოყოფილი. კარგია ძალიან, დაყოფილი ვარ. ლიანა დავითიანის მსგავსად გაზრდილ პენსიას მიმდინარე თვიდან 800,000-მდე მოქალაქე მიიღებს. საპენსიო ბიუჯეტში პრიორიტეტები გაწერილია. 70-დან მეტი ასაკის პირთა პენსია იზრდება 65 ლარით. მაღალმთიან დასახლებაში მცხოვრებლები 428-ს, დანარჩენი პენსიონრები კი 365 ლარს აიღებენ. ძალიან მნიშვნელოვანია ყველასთვის, ჩვენთვის, საერთოდ ხალხის, ოჯახებისთვის. და ძალიან კარგია. ახან მოხდა ეს ეკონომიკური ზრდა, ამიტომ მთავრობა სოციალურ პროგრამებში დებს ძირითადად თანხებს და ეს დიდი მადლობელი ვარ. 35 ლარით გაიზარდა 70 წლამდე პირთა პენსიაც. მაღალმთიან დასახლებაში დანამატის ჩათვლით 354-ს, ხოლო დანარჩენი პენსიონრები 295 ლარს აიღებენ. შეიცვალა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოქალაქეების დახმარების ოდენობაც. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე კურიერთან ამბობს, რომ პენსიის ზრდა პირდაპირ კავშირშია სიღარიბის შემცირების ტემპთან. პენსია ზოგადად მნიშვნელოვანი სოციალური გასაცემელი არის.
ასაკით პენსიონერებისათვის, ვინაიდან მათი საჭიროებების დაკმაყოფილებისაკენ სწორედ ეს თანხარის მიმართული და არაერთი კვლევა არსებობს, რომელიც ნათელს ყოფს, რომ პენსიის გასაცემელი ზოგადად სიღარიბის შემცირებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს. Ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც წელს სახელმწიფოს მიერ იქნა მიღებული, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პენსიის ინდექსაციის წესის ამოქმედება. Gazdil sa pensio biugetze, sau broben taurobis economicul gunci, am boben rom magalma economicul mama ce neblemam, nici ne lovani roli și asula, tamate biti tanhe bis mobilize bis cuthit. Finanța ministris muad gilegi, socialul imi martulebit, ar se busi ahlebze sau brobs. Logot socialul ia se vesmai martulebit, ar e beuri si ahlia, maciori sa pensio martulebas cam o copti, sa dat sa ciun cox sa muza hut sa zemete, ia sa ki sa pirta se ve, cu etrat cam o hatul și sotul de șez, logot cona pirta pensii, sa muza hut la lienista, magantien da sa hlebe și pensii მოცულობა 450 ლარამდე იქნება, 438 ლარამდე იქნება. Სხვა კატეგორიის პენსიერებისთვის პენსია იზრდება 95 ლარით და ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა. მეორე წელია საქართველოსში ორნიშნა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები ფიქსირდება, რამაც საშუალება მოგვცა აღნიშნული წესის მიხედვით მნიშვნელოვნად გაზრდილიყო პენსიები. საქართველოში პენსიების ინდექსირების წესი მოქმედებს, რომელიც ერთის მხრივ უზრუნველყოფს პენსიების ზრდის პროგნოზირებადობას, ხოლო ამასთან ერთად პენსიების რეალური მსხვილთუნარიანობის შენარჩუნებას და გარკვეული საპენსიო ჯგუფებისთვის ეკონომიკური ზრდით მიღებული სარგებლის თანაბრად გადანაწილებას. 2023 წლის ბიუჯეტის საბოლოო ვერსიაში ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება თითქმის 60 მილიონით გაიზარდა და 6 მილიარდ ლარს გადააჭარბა. Ახალმა წელმა საქართველოში ადამიანთა გადაცების გარეშე არ ჩაიარა. საოკუპაციო ძალა ჩასაფრებულია გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კოშკის ორი მაცხოვრებელი ბედობას ცხინვალის იზოლატორში შეხვდა. Სერგო გუგუტიშვილი და თამას კახაბრიშვილი რუსმა ეგრეთ წოდებულმა მესაზღვრეებმა მაშინ დააკავეს, როცა ისინი სოფლის მიმდებარე ტერიტორიაზე საქონელს მწყემსავდნენ. ადგილობრივების გადაცებას თვითმხილველი წყავს სოფელ კოშკის მაცხოვრებელი რომან ჩალაური, რომელმაც თანასოფლელების გაფრთხილება ვერ მოასწრო საქონლის გამო საოკუპაციო ხაზის იქით. გადასული მწყემსები მავთულხართებთან მოულოდნელად გამოჩენილმა რუსებმა დააკავეს. გადაცებულების ოჯახები ახლა სუსის, ცხელი ხაზის და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის იმედზე არიან. Mi-a uchidit rost, saconele, care este teritoriul zemidiu, da, s-a dat sazgoria. Sergo Gugutișuli s-a dat Tamas Gahabrișuli, sucanonot zdaka webas, eirta dertituit mhiluali haus. Roman Chalauri, curiertan, ihsenepsrom, taina harogur gada kotes, egret sodebuli sazgoari, pirut humadam tremsebma, cavide gasaphtile blad, magram vermiastro, tremsebi sa ocupați od zale bisarmo madgenleps, ukwe daka webuli haudat. Ich arak avdat hulveda, ukwe roik, metki, memegonero, urniro, ukwe na halc levitele, da, nasme vii. Nu e chiar ce mi-a zis regetii cu da. Albat ga exact metri, dar ucui ca e ucure de teat cu tmeț utita, sa conele se vede, sota zeit, au vidit, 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 Rusat sa idendar urdanarain. Adgilobrivi mosahleoba ambob strom tremsebis dakaoebis shesakheb gvian sheitqves. Kuriertan imasats amboben rom mavtukhlartebtan miakhloebas eridebian da ertmanetsats aptkhileben. Polisia gvitsavs. Polisia da chven jari. Ai ramodeli metselitsadi ar gautatsiat aravina ekhla gai gushin gautatsiat tsinqlichebi. Gaviget rugve ro gaikheda chetrobo sakhoneri varatsan da Adgilobrivების ინფორმაციით უკანონოდ დაკავებულები ცხინვალის ეგრეთ წოდებული წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. Უკანონოდ დაკავებულების გასათავისუფლებლად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ინტენსიურად მუშაობს. ამოქმედებულია ცხელი ხაზი. Უწყებამ ინფორმაცია უკვე მიაწოდა საერთაშორისო თანამეგობრობას. Რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კოშკის მიმდებარე ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონოდ დააკავეს საქართველოს ორი მოქალაქე. Აღნიშნული შესახებ ინფორმაციის მიღებისთანავე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გააქტიურდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ ოპერირებული ცხელი ხაზი. Ამასთან ინციდენტის შესახებ დაუყოვნებლივ ეცნობა საერთაშორისო პარტნიორებსა და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეებს. Ამოქმედებულია ყველა არსებული მექანიზმი უკანონოდ დაკავებულების უმოკლეს ვადებში გასათავისუფლებლად. Საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ისევე როგორც საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ჩადენილ დესტრუქციულ ქმედებებზე, პასუხისგებლობა ეკისრება საოკუპაციო ძალას.
საქართველოს ორი მოქალაქე, სერგო გუგუტიშვილი და თამაზ კახაბრიშვილი, საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა სოფელ კოშკის მიმდებარედ ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონოდ გუშინ დააკავეს. Ფოიერვერკების ნაცვლად ირანული კამიკაძე დრონები უკრაინაში 2023 წელი მუდმივი საჰაერო განგაში დაიწყო. ბოლო სამ დღეში ჩამოგდებულია 80-ზე მეტი რუსული რაკეტა და უპილოტო საფრენი აპარატი. ლიკვიდირებულია ასობით რუსი სამხედრო, თუმცა მოსკოვა მხოლოდ 63 ჯარისკაცის სიკვდილი აღიარა. Სხვა რიცხვ სასახელებს კიევი მხოლოდ ჰერსონის ოლქში ერთ შენობაზე მიტანილ იარის 400 რუსი ჯარისკაცი შეეწირა, დაჭრილია 300-ზე მეტი. უკრაინა დარწმუნებულია, რომ რუსეთში მალე მობილიზაციის ახალი ტალღა გამოცხადდება. ზალუჟნიმ უკვე მოუწოდა რუს მამაკაცებს სასწრაფოდ დატოვონ რუსეთის ფედერაცია, წინააღმდეგ შემთხვევაში მათ უკრაინაში სიკვდილი ელოდებათ. Ეს დონეცკის ოლქის დრუშკოვკის დასახლებაა. Რუსული რაკეტის მიერ ენერგოობიექტის განადგურება ფრანგული ტელეარხის პირდაპირ ეთერში მოხდა. დაიჭრა ორი ადამიანი. Კრიტიკული დაზიანება მიადგა ახლოს მდებარე საცხოვრებელ სახლებს. აფეთქების შედეგად დაზიანდა გაზსადენი ცხანძარს. Მაშველები მთელი ღამის განმავლობაში აქრობდნენ. Კალიბრის ტიპის ორი რაკეტა ჩამოაგდო საჰაერო თავდაცვის სისტემამ კიევის ოლქის თავზე. Აფეთქებულია ირანული წარმოების 5 კამიკაძე დრონი. Მძიმე ვითარებაა სუმის ოლქში. ტერიტორიის მისამართით აგრესორმა მძიმე არტილერიიდან ცეცხლი მინიმუმ 70-ჯერ გახსნა. Აფეთქებულია სკოლის შენობა, დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები. Წლის დასაწყისიდან სულ ორი დღე გავიდა, ხოლო უკრაინის თავზე უკვე 80-ზე მეტი ირანული დრონია ჩამოგდებული. Უახლოეს პერიოდში ეს რაოდენობა შესაძლოა გაიზარდოს, რადგან დაძაბული რამეებია მოსალოდნელი. Გვაქვს ინფორმაცია, რომ რუსეთი გეგმავს ხანგრძლივ თავდასხმას მას შაჰიდებით. Ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ტერორისტების ეს მიზანი ისეთივე წარუმატებელი იყოს, როგორც ყველა სხვა. პოტიომკინსკის კუნძული უკრაინის კონტროლს დაუბრუნდა. ეროვნული დროშის აღმართვამდე იყო მასშტაბური იერიში. ოკუპანტების 13 პოზიციაზე სარაკეტო შეტევა განხორციელდა. ლიკვიდირებულია 300-ზე მეტი რუსი სამხედრო. განადგურებულია 5 საზენიტო სარაკეტო პოზიცია. Ძიმე ბრძოლები გრძელდება ბახმუტის მიმართულებით. Აქ ღამის განმავლობაში საოკუპაციო ძალის 10 შეტევა მოიგერიეს. Შედეგად აგრესორმა დაკარგა ცოცხალი ძალის და მძიმე ტექნიკის მნიშვნელოვანი ნაწილი. საბრძოლო მასალის საცავი გაანადგურეს უკრაინელმა სამხედროებმა ლუგანსკის ოლქის სუატოვოს დასახლებაში. ჩამოგდებულია ოკუპანტების სამხედრო ვერტფრენი, K-42 და 27 უპილოტო საფრენი აპარატი. თავდაცვის ძალების ნაწილებმა მოიგერიეს ოკუპანტების თავდასხმები ლუგანსკის და დონეცკის დასახლებულ პუნქტებში. Სხვა მიმართულებებით მტერი იცავს აქამდე დაკავებულ ხაზებს. Უკრაინის დაზვერვის ინფორმაციით რუსული არმიის დანაკლისი ცოცხალი ძალის მხრივ კატასტროფულ შედეგებს აღწევს, რის გამოც კრემლი უახლოეს პერიოდში მობილიზაციის მეორე ტალღას გამოაცხადებს. უკრაინის თავდაცვის სამინისტროს მტკიცებით იგეგმება 500,000-მდე ჯარისკაცის მობილიზება. Ახალ წელს გერმანელებმა ახალ რეალობაში გაიღვიძეს. Გერმანია რუსულ ენერგორესურსებზე უარს ამბობს. Უარი გაზპრომს, რუსულ ქვანახშირსა და ნავთობს. Ეს არის დასავლეთის პასუხი იმ ომზე, რომელიც უკრაინაში უკვე 10 თვეა გრძელდება. ამ თვეში ბერლინმა მოასწრო თხევადი გაზის საცავი საშენება. გერმანია მალე ატომურ ელექტროსადგურებსაც დაუბრუნდება. უკრაინის ომი ვლადიმერ პუტინს იმაზე ძვირი დაუჯდა, ვიდრე ამას რუსეთის პრეზიდენტი ომის დაწყების დღეს წარმოედგენდა. კრემლის ერთ-ერთი მთავარი იარაღი ისევ ეღარისვრის, როგორც მომამდე ბოლო 30 წლის განმავლობაში გაზპრომის ექსპორტი მინიმუმამდე დაეცა ევროპის კონტინენტზე. რუსულ გაზზე დამოკიდებულება უკვე 90%-ით შემცირდა. Ახალ წელს გერმანელებმა ახალ რეალობაში გაიღვიძეს. ქვეყანა რუსული ენერგორესურსებიდან ასე შორს ჯერ არ ყოფილა. Სამხედრო აგრესიის საპასუხოდ ბერლინმა საბოლოოდ თქვა უარი რუსულ გაზზე, ქვანახშირსა და ნავთობზე. ევროკავშირი და ნატო უფრო ერთიანნი არიან, ვიდრე აქამდე ყოფილან. დიდი ხნის განმავლობაში ამ კრიზისში ჩვენ გერმანიაში უკან არ დაგვიხევია, როცა რუსეთმა ზაფხულში გაზი შეგვიწყვეტა, რადგან არ ვექცევით შანტაჟის ქვეშ. თხევადი ბუნებრივი გაზის ახალი ტერმინალი და საჭირო მილსადენები ჩვენმა ინჟინრებმა და გამოცდილმა მუშაკებმა 200 დღეზე ნაკლებ დროში ააშენეს. უახლოეს კვირებსა და თვეებში თხევადი ბუნებრივი გაზის დამატებითი ტერმინალები ამოქმედდება. ამით ჩვენ ჩვენს ქვეყანასა და ევროპას სამუდამოდ დამოუკიდებლად ვაქცევთ რუსული გაზისგან და ამავდროულად ამ ზამთარს ასე გადავლახავთ. ასევე ამას კარგად შევსებული გაზის საცავისა და ბოლო თვეების განმავლობაში ერთად დაზოგილი ენერგორესურსების წყალობით მოვახერხებთ. Ქვეყანა მარაგები რეკორდულ დროში შეავსო, აშენდა
მათი ბუნებრივი აირის დამატებითი ტერმინალები. დიდი ხნის განმავლობაში ბერლინი გაზის უმეტეს ნაწილს რუსეთიდან იღებდა, მაგრამ უკრაინის წინააღმდეგ აგრესულ ომამდეც კი რუსეთმა ბუნებრივი აირის მიწოდება ევროპაში იალმინის მილსადენის გავლით შეამცირა. რუსეთმა გაზის მიწოდება გერმანიას ჩრდილოეთ ნაკადი ერთით ჯერ კიდევ ზაფხულში შეუჩერა. თავდაპირველად სავარაუდო ტექნიკური პრობლემების გამო 40 ახლა კი 0%-ამდე. Rusuli energoresursebis gansruli diversifikatsia zalyan mishnelovania. Germania mumokles droshi aashena da sheavso tkhvelade bunebrevi airis damatebiti terminalebi. Amis garda mtavroba mosakhlobistvis gazis mitsodeba etapobrivat sheamtsira da misi dazogva daiqo. Gatshinda gazis motsodebis akhali khveqnebi, rogoritsa Belgia, Niderlandebi, Saprangeti. Khveqana am dghistvis gansakutrebulad emzadeboda da amistvis uzarmazar nabijebs tkamda. Vladimir Putinis energetikul oms ქვეყანა მომზადებული შეხვდა. გერმანია ახლა ენერგორესურსებით სხვადასხვა ქვეყნიდან მარაგდება. გაზის უმეტეს ნაწილს ნორვეგიიდან, ნიდერლანდებიდან და ბელგიიდან იღებს. უცხოური მედიის ინფორმაციით ევროპაში გაზის ფასი უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ რეკორდულ მინიმუმამდე დაეცა. ოფიციალური მონაცემებით რუსული იმპორტის წილი გერმანიის გაზის მიწოდებაში დაახლოებით 55% იყო. ნახშირის 50%, ხოლო ნავთობის დაახლოებით 35%. Ucrainenii și sisclis mureli omi Vladimir Putin zbiri ucdeba da es Kremlistvis uke ciprebshi tsaisakha. Bolo 30 tslis ganmavlobashi Gazpromis eksporti minimumamde daetsa. 2022 tslis shedegebis mikhedvit gazis gigantsurma rusuma kompaniam Evropis kveqnebs mkholod 85 miliardi kuburi metri miatoda. Germania ერთადერთი ქვეყანა არ არის, რომელიც Gazprom-ს ეთიშება. Მას შემდეგ, რაც უკრაინაში ომი დაიწყო, ევროპა გამუდმებით ცდილობს ოკუპანტი ფედერაციის აგრესიას მკაცრი პასუხი გასცეს და უარი თქვას რუსულ ენერგორესურსებზე. მიზანიც თითქმის მიღწეულია. ევროკავშირმა რუსულ ნავთობზე იმპორტი 90%-ით უკვე შეამცირა. Qatargate-ის სახელი ცნობილი კორუფციული სკანდალი გრძელდება ევროკავშირის არსებობის ისტორიაში უდიდესი დანაშაულის მონაწილე პირთა სია ფართოვდება. ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი დეპუტატის მანდატს და თავისუფლებას უკვე გამოეთხოვა ევა კაილი 2023 წელს ციხის გისოსებს მიღმა შეხვდა, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. Belgiei s-a samartos motxovnis saputzvelze Europarlamentma kidel 2 deputatistvis imunitetis moxsnis sagangebo procedura daiqo. Bruselia chops rom 2 parlamentars romlebits Italiasa da Belgias tsarmoadgenen kavshiri aqt Qataris korruptsiul skandaltan. Spetsoperatsia korruptsiul sakmeze Belgiis spetsamsakhurebma erti tvis tsin daiqes. Ar aris gamoritskhuli braldebulsatsre kidel gaizardos. Eva Kaili ar ikneba ukanasknele, vinc europarlamentaris imunitetis gareshe darcheba. Or deputatse procedura uke dazghebulia. Saertashoriso mediis tsnobit saubaria socialdemokratiuli jgupis tsevrebze, Andrea Kotsolinosa da Mark Tarabelaze. Europarlamentis prezidentma Roberta Metsolam sagangebo procedura Belgiis sasamartlo khelisuflebis mimartvis saputzvelze daiqo. Europarlamentis informatsiit Metsola dokumentis ofitsialurat 16 ianuars plenarul sxtomaze gamoakveqnebs da shemdeg rekomendatsiebis მოსამზადებლად სამართლებრივ საკითხთა კომიტეტს გადასცემს. Პროცესი 13 თებერვლისთვის უნდა დასრულდეს. Მე დავიწყე საგანგებო პროცედურა ევროპარლამენტის ორი წევრისთვის იმუნიტეტის მოსახსნელად. Დაუსჯელობა არ იქნება. Roberta Metsolam imuniteti უკვე მოუხსნა და მანდატი შეუჩერა ვიცე-პრეზიდენტს ევა კაილის, რომელიც ამავე კორუფციულ სკანდალში ფიგურირებს. Საუბარია კატარის ინტერესების ლობირებაზე. ბელგიის პროკურატურაში ეჭვი აქვთ, რომ ევროპარლამენტის ეკონომიკურ და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე სპარსეთის ყურის ქვეყანა გავლენას ახდენდა. ოფიციალური პირების მოსყიდვის გზით ბელგიის პოლიციამ ბრიუსელში უკვე ჩაატარა 16 რეიდი და 6 ადამიანი დააკავა, მათ შორის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტიც. დაკავებულებს შორის არის ევროპარლამენტის ყოფილი წევრი პიერ ანტონიო პანძერი, რომელსაც შესაძლოა ლობისტური საქმიანობა არამხოლოდ კატარის, არამედ მაროკოს სასარგებლოთაც დაუდასტურდეს. Არსებობს ეჭვი, რომ ეს ფული არამხოლოდ კატარიდან მოდიოდა, აქ ასევე ჩნდება მაროკო და სხვა არაერთი ქვეყანაც. Თუ ევროკავშირს უნდა რომ შეინარჩუნოს თავისი პოზიცია, უნდა გააკეთოს ის, რაც საჭიროა. ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს. ეს სკანდალი არ იქნება მარტივი. უნდა ვიპოვოთ ყველა, ვინც ამ საქმეში იყო ჩართული. შევამოწმოთ, არის თუ არა კიდევ სხვა მსგავსი ფაქტები და შემდეგ ვეცადოთ. მოვიფიქროთ სრულიად ახალი მექანიზმი, რათა შევინარჩუნოთ ევროკავშირის ერთობა და გამჭვირვალობა. სხვა გზა არ არსებობს. არ ვართ კარგ მდგომარეობაში, როგორც ევროპელები.
Reidi șemdec, poliția îmi da a cadaga 600.000 euro. Medici snobitam tahis nacelit tan konda eba kailis mamas, romelic Brusselshi, nahde pulit savse cemodnit da a caves. Perzeni europarlamentari da carsulshi tele zamkwani, romelsac brals katari sasargeblot ukanon lobistur sakmiano bashisteben, socialuri partii, spasokis evriho, kaili uke garitshes politikuri gaertiane bidanac. Europeli kanon debeli bolo periodi atshadebda rom katari mușata uplebebis datsuis mhrim soplioshi ertirti moținave kwekana. Roța ikta fixirebulma are ertma dargova, soplius seriozuli șeșpoteba gamoițuia. Tu Belgii samsahurebi ise imokmedeben rogorc saqiroa da itanam chromleben tsevri sakhmtsipoebis samsahurebtan mashi gachndeba shansi rom evroparlamentshi kanonis uzenaesobam gaimarjos. Sva shemtkhovashi ki mogebu pozitsiashi darcheba is visats puli aks es ki sashineleba. Analiticosebi șepasebit, Europarlament, aseti corupțiului, scandalii, gerarahsos. Araris Gamorit, Holidana, Shaulebrius, Kemastan, Kaushershim, Opi, Pirebis, Iagapartovdes. Naționalul Mudrobașia, Halicali, Halida, Perispirebitic, Rebani, Camelias, Mierdan, Sabul, Mihail, Sakașulis, Mhardam, Geracție, Levan, Habeișul, Arward, Debadaschua, Orlocația, Zia, Perepstavis, Momhaeb, Taner, Tacek, Rebas. Habeișul, Bidzina, Ivanișul, Saktandam, Tarobis, Administrația, Stan Midis. Partia Kitfilisa, de regiune, și Schuad, Gilebzei, Kribeba. Pactul cu Amokam, Katsri, Șepaseba, prezident Sakașul, Sicotslis, Gadar, Cenaris, Isak, Ithiro, Melitunda, Guartia, Nebdesta, Samtu, Harorom, individe. Bi mas gasahle ceti care benzeria naționalului Mudrobis Miergavțele Bulgan Schadebași. Tavi suple bistis și do bistis da sa cartelos Europului Momaulistis Brzola, Orieta Sotsta Sam, Cels Gadam Cvet Pazași Șeva, da unda vimarjot cartelma Halhma. Rata Dawi Pidro Cveni istoriului, Adgili Europași. Tușuri, Hinkali, Dathuri, Dakada, Setia, Kwakni, Sara, oficialuri, Mesa, Zurebi, Sahalit, Lisuprat, Ovatușe, Biznatelim, Katsri, Zamtris, Gamova, Halcals, Alvan, Šešehta, Tsuhari, Dabina, Bulia, Kualida, Matkali, Gari, Dulia, Racimas, Nišesrom, Metsuhari, Sahalit, Lisaksan, Nišnava, Tramden, Metalui, Supali, Driakt. Nabas, Dakombals, Nadzis, Heda, Tradiciulat, Honča, Zedala, Gebuli, Matkali, Sri Sahalit, Lisupraski, Akordeoni, Sangebi, Da, Tradiciuli, Tușuri, Simherebi, Alamasevs. Tidan barshi, ჩამოსული თუშები მასპინძლობენ. Ორბეთიშვილების ოჯახი ტრადიციას არც ამჯერად არღვევს და ახალ წელს აკორდიონის თანხლებით სიმღერით ხვდება. Tușuri tradiția, ცხოვრება მთასა და ბარში, ყოფითი ისტორიები, რასაც ახლა იუმორით იხსენებენ სიმღერის თანხლებით. Მამაჩენი მეცხვარე კაცი იყო, ადრე მივდიოდით ცხვარში, ეი მთაში ალაზნის თავში მივყვებოდით, იქ დედაჩემი ქინსაც და თესავდა ადრე რომ მივდიოდით ხახსაც მერე იმით ვამზადებდით საჭმელს, ხაჭაპურებს აკეთებდა. Პირველად სამი თვისაც ამიყვანეს თაში. Urgenți, am zis că ți-am iguanit. Ii mi-i șemdec, sunt scherzevat. Și mă duc o maze, ce-am avut de este de ce-mi, indien rzețuie la ce-am avut, anda, indien ras, calte, psalke, ertrui de ce mă uras și ce l-am avut, da. Mi se bau și pata la vica, da. Mindo de roi, ertimo metru, da, meșino, da, zan, cu scidine, ce un adre de debi, hoda, ce-a vedit, da, spata la da. Ce-am avut că mi-a dat o vremă, da, păi lasă, se ne mă uite, da, blăi, ce vremi mă uite. Მასპინძელს უფროსი თაობის თუშები კერძების მომზადებაში ეხმარებიან და წინაპრების ცოდნას უზიარებენ. Ტრადიცია არც უნდა დაიღვეს და არც უნდა დაიკარგოს. Მთიდან ბარში ჩამოსული წობა თუშებისთვის მთავარი საახალწლო კერძი ხინკალი, ტკბილი ქადა და თუშური დათხურია. Ახალი წლის სუფრის განუყოფელი ნაწილია თაფლი და ერბო, რაც მათთვის ხვავის და ბარაქის სიმბოლოა. Ყველა ერთად ვიკრიბებით ამ კონკრეტულ დღეს და ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ერთად ასე ვთქვათ გავიხსენოთ ის ტრადიციები, შევინარჩუნოთ და მივყვეთ ბოლომდე ამ სახით. Რო ყოველ ახალ წელს ტრადიციულად ვცდილობ რომ ჩამოვიდე ჩემს სოფელში და შევინარჩუნო და იმ ტრადიციების მიხედვით გავაწყოთ და მოვაწყოთ ის სივრცე ახალი წლის შესახვედრად და არ დავკარგოთ ეს ტრადიციები.
Tushevistvis mekulis traditsiats ganskhovebulia. 12 saatis shemdeg ojakhis pirveli stumari tushur melodiebze atsekvebuli khonchit tkbileuli da matqlit khelshi shiabijebs rats maspinzelistvis naqopieri tslis dasatsqisia. Tushetis garda ahalitseli martulshi kedashi da qazbekshi tsagnishnes nadzvis khe sashoba obazroba da tkbileuli tsavse khuljunis samve munitsipalitetshi 2023 tseli gansakutrebi dasamakhsorobeli patarebistvis iqo ahalitselis ghamistvis samve khalakshi svalesva taobis momghrelebi chaudnen zveli da ahali simgherebi qazbekshi martulsa da kedashi mteli dghis ganmalobashi ismoda dghis boloski ahali 2023 tselis shemosvlas adgilobrebi grandiozuli fireworki chekhvnen Tauris Babuas, Sakartvelo ger ar dautovebia. Laplandiaši dabrunebamde qazbekshi chavida. Saakhalzlo nazvis khestan bavshebs sachukrebi dauriga da akhali tseli miulotsa. Tauris Babuasan ertad elpebi da zghabris gmirebi tsiulen. Akhali tseli uprosebmats izeimes. Saakhalzlo ghonistiebaze sashobao bazroba da adgilobrivi natsarmis gamopera gaqedva mimdinareobda. Zalian mogdas sakhauroba. Zalian aseve ak zghabris gmirebi. Tseqvats nakhe uqule da zalian momezona. Edikom ro momiqana. Tolis papas gabris gmirebita shemdeg kontsertit zalian momezu. Madlobas vukhti Azbegis munitsipalitets da mtavrobis administratsias mzgavsi lamazi sagamos chatarebistvis da araerti lamazi sagamo chatarebuli ipos chvens gaobashi. Qevendeli dghe zalian amaghelobeli ganqobit mimdinareobda mteli dghis ganmalobashi Azbegis munitsipalitetshi chventan ertad jgupi regioni ari romelis zrunavs akhalgazrdebis ganqobaze sagamos davasrulebt grandiozuli fireworkit aseve parla ღონისძიებები მიმდინარეობს მარტულსა და ქეთაში, სადაც ქართველი შემსრულებლები ხვდებიან საკუთარ მსმენელს. დღეს საახალწლო ზეიმი გამართა მარტვილშიც. მოეწყო საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობის სივრცეები. ტერიტორიაზე განთავსდა ხის საახალწლო სახლები, სტენდები ფოტოებისთვის და საახალწლო ინსტალაციები. მარტვილში მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები გამართა, რომელშიც ყველა თაობის ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. ასეთი ღონისძიებები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთგვარი უფასო რეკლამა გამოდის ჩვენთვის, რადგან ჩვენ შეგვიძლია ადგილობრივებს ასევე ჩამოსულ სტუმრებს გავაცნოთ ჩვენი ადგილობრივი ნაწარმი. Გვაქვს როგორც ტრადიციული მეგრული სულუგუნი, ასევე ევროპული ყველები გაკეთებული. მოსახლეობას საშუალება აქვს გამოფინოს და მოსახლეობას გააცნოს საკუთარი ნამუშევრები და ხელნაკეთი ნივთები და მსგავსი ღონისძიებები ნამდვილად აუცილებელია, რათა მარტვილელმა მოსახლეობამ ბედნიერად გაატარა შობაახალი წელი. ძალიან მოხარული ვარ მსგავსი პროექტებით, რაც ყველა რეგიონებში მიმდინარეობს, ასევე ეს ძალიან სასიამოვნო ახალ გაზრდებისთვის, რომლებსაც აქვთ გამოფენები და ასევე სხვა ადამიანებისთვის, რომლებიც იღებენ მონაწილეობას. ანიმატორები და ზღაპრის გმირები, საშობაო ბაზრობა, ადგილობრივი მეწარმეების ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, საბავშვო გასართობის სივრცეები 2023 წლის დადგომა ქედაშიც აღნიშნეს. უყურებდი პატარა ბავშვებს, ესეთი დიდი სიხარული და ემოციებით ხვდებოდნენ თოვლის ბაბუებს და ზღაპრის გმირებს, დიდი ემოციები და უსაზღვრო ბედნიერები იყვნენ. ქედის კულტურის ცენტრთან არსებული მოსავლი ახალგაზრდობის განყოფილება, გამოფენები გავაკეთეთ, საახალწლო ნივთები, საახალწლო აქსესუარები. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის მიერ ორგანიზებული საახალწლო კონცერტები ქვეყნის მასშტაბით 13 იანვრამდე გაგრძელდება. საახალწლო ღონისძიებებს საქართველოს 63 ქალაქი უმასპინძლებს. რეგიონებში თითოეული დღე კონცერტით და ფოიერვერკით სრულდება. Mepes gaumarjos khalak Santosi stadioni Peles giganturi banderit emshvidoba fegurtis Brazilial Mepes dges ukanaskol gzaze atsileben. 24 saatiani parashvidis ganmalobashi Peles kubostan miakhloba 250000 ma adamianma shezlo. Protsesis sigrze ki ramdenime kilometr sildeba. Procesia am Peles 100 წლის დედის სახლთანაც ჩაიარა. Pele მუდმივია აცხადებს ბრაზილიაში ჩასული FIFA-ს პრეზიდენტი, რომელმაც მსოფლიოს 211 სტადიონს Peles სახელის მინიჭება სთხოვა. მომავალმა თაობებმა უნდა იცოდნენ და უნდა ახსოვდეთ, ვინ იყო ფეხბურთის მეფე, აცხადებს ჯანი ინფანტინო. Მთელი მსოფლიოს ყურადღება დღეს ბრაზილიისკენ იყო მიმართული. ფეხბურთის მეფე ედსონ არანტეს დუ ნასიმენტუ Peles Santosis სტადიონ ვილა ბელმიროდან ოვაციების თანხლებით გააცილეს. Ცერემონიალი რამდენიმე საათი გაგრძელდა, რადგან ქალაქის ქუჩებში 10000-ობით ადამიანი იყო გამოსული ბრაზილიელი ლეგენდის საპატივსაცემოდ.
ფეხბურთის მეფეს ყველა თაობა ემშვიდობებოდა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს მის გენიალურობას. პელემ ფეხბურთის შეცვალა და უკეთეს სპორტად აქცია. მეფემ დაკვტოვა, თუმცა მისი სახელი უკვდავია. განუმეორებელი ფეხბურთელი და კეთილშობილი ადამიანი. მშვიდად განისვენე ლეგენდა. ბრაზილიამ უდიდესი ადამიანი დაკარგა, მისი სახელი თაობებს შემორჩება. ფეხბურთის მეფეს მემორიალ ნეკროპოლ ეკუმენიკაზე გრძალავენ, სასაფლაოზე, რომელიც შეტანილია გინესის რეკორდების წიგნში. პელემ სასაფლაოზე, რომელიც 32 სართულიანი ნაგებობის სახითაა წარმოდგენილი, ადგილი 19 წლის წინ თავად შეიძინა. დამწუხრებული ვარ, თუმცა ამაყი და ბედნიერი, რადგან მასთან ერთად თამაშის საშუალება მომეცა. 1970 წელს ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატზე პელეს დახმარებით გამარჯვება ვიზეიმეთ. დაგრძელვამდე პელეს სამოქალაქო პანაშვიდი საფეხბურთო კლუბ სანტოსის სტადიონზე გაიმართა. ფეხბურთის მეფეს ბრაზილიელებთან ერთად პატივით ცნობად მასახეებმა, პოლიტიკოსებმა, მსახიობებმა, მუსიკოსებმა მიაგეს. მათ შორის იყვნენ ფიფას ხელმძღვანელები. ორგანიზაციის პრეზიდენტმა ჯანი ინფანტინო მოჯახის წევრები გაამხნევა და ინიციატივა გამოთქვა, რომ ფიფას წევრ ქვეყნებში პელეს სახელობის სტადიონები გაიხსნას. And it's a gift. პელე ფეხბურთში დაუჯერებელ განუმეორებელ მემკვიდრეობას ტოვებს. მას ღმერთის საჩუქარი ჰქონდა, საჩუქარი, რომლის მსგავსაც მხოლოდ ცოტა ადამიანი თუ იღებს. საჩუქარი, რომელიც გულისხმობს ადამიანების გულებთან და ემოციებთან ფეხბურთის მეშვეობით შეხებას. ფიფას ყველა 211 წევრ ქვეყანას მიუმართავთ თხოვნით, რომ ერთი სტადიონი მაინც ჰქონდეთ პელეს სახელობის. მომავალმა თაობებმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით უნდა იცოდნენ, ვინ იყო პელე. პელეს ოჯახს ბრაზილიის პრეზიდენტმა ლუის ინასიო ლულა და სილვამ და მთავრობის სხვა წევრებმა მიუსანთიმეს. სამოქალაქო პანაშვიდზე სრულად იყო წარმოდგენილი საფეხბურთო კლუბი სანტოსი. სანტოსში 10 ნომრი თამაში პრივილეგია და განსაკუთრებული პასუხისმგებლობა. ეს პატივი მე მხვდა წილად, თუმცა მიმაჩნია, რომ 10 ნომერი ხმარებიდან უნდა იქნეს ამოღებული. 10 ნომერი ყოველთვის პელესთან ასოცირდება. ძალიან მიჭირს საუბარი. პელე ჩვენთვის მხოლოდ წარმატებული ფეხბურთელი არ ყოფილა. მას განსაკუთრებით უყვარდა საკუთარი ქვეყანა. იყო ნამდვილი პატრიოტი და ის ჩვენ ძალიან დაგვაკლდება. პელე ერთადერთი ფეხბურთელია ისტორიაში, რომელმაც სამჯერ მოიგო მსოფლიო ჩემპიონის ტიტული. ფიფა 20 საუკუნის საუკეთესო ფეხბურთელად, ოლიმპიურმა კომიტეტმა კი საუკეთესო სპორტსმენად აღიარა. ფეხბურთის მეფეს კარიერის განმავლობაში 1281 გოლი აქვს გატანილი. ის გინესის რეკორდების წიგნშია შეყვანილი. საფეხბურთო საქმიანობის გარდა პელე წარმატებული იყო სხვადასხვა სფეროში. გამოქვეყნებული აქვს რამდენიმე ავტობიოგრაფია, გადაღებულია როგორც დოკუმენტურ, ასევე მხატვრულ ფილმებში. თუმცა ბრაზილიელებს პელე განსაკუთრებით ადამიანური თვისებების გამო უყვართ. დიდებამ და ფულმა ის ვერ შეცვალა. ლეგენდარული ბრაზილიელი 29 დეკემბერს 82 წლის ასაკში გარდაიცვალა. ასე იყო დღევანდელი დღე 3 იანვარი და კურიერი 9 საათზე. გარჩით რუსთავ იორზე წინ საუკეთესო საახალწლო განწყობით ღამის პრაიმ ტაიმი გელი ცნობილი ქალაქური სიმღერები და ორიგინალური სადღეგრძელოების არასრული ჩამონათვალია იმისა, რაც ჩვენს ერთგულ მაყურებელს რამდენიმე წუთში ელოდება. ჩვენ კი დღეს ამ თვალსრულით მშობა სხვა რამდენიმე გემშვიდობით ნახვამდის. ნახვამდის.